ბიძინა ივანიშვილის რუსული კანონის წინააღმდეგ თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენლები ერთიანდებიან. დილიდან საქართველოს ევროპული კურსის მხარდამჭერ განცხადებებს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები ავრცელებენ. ბუდუ ზივზივაძე, ხვიჩა კვარაცხელია, გიორგი მამარდაშვილი და ის ფეხბურთელები, რომლებმაც საქართველოს რამდენიმე კვირის წინ მნიშვნელოვანი გამარჯვება მოუტანეს, სოციალურ ქსელებში ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს ეწერენ. რუსული კანონის წინააღმდეგ სპორტის სხვადასხვა სახეობის წარმომადგენლებიც ერთიანდებიან. Ara Ruset, საქართველოს გზა ევროპაშია. Madloba არავინ გადამიხადოს, რადგან იმას ვამბობ, რაც ყველა ქართველმა უნდა თქვას. Საქართველოს გზა ევროპაშია, ევროპული გზა გვაერთიანებს, წინ ევროპისგან მშვიდობა საქართველოს. Საქართველოს გზა და მომავალი მხოლოდ ევროპაზე გადის. Არ არსებობს შემთხვევა, როცა ისტორიის რომელიმე მონაკვეთში რუსეთი ისეთ გადაწყვეტილებაში გვიჭერდა მხარს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის და ხალხისთვის იყო სასარგებლო. ამიტომ არა ამ კანონს და არა ყველა იმ ინიციატივას, რომელიც გვაშორებს ჩვენ მთავარ მიზანს და საფრთხეს უქმნის ჩვენს მომავალს. ტკივნეულია იმის ყურება, თუ როგორც ამ სპეცრაზმი აქციის მონაწილეებს, რომლებიც იბრძვიან ყველას, თვით პოლიციის კეთილდღეობისთვისაც კი. მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ხალხის ხმა ესმოდეთ და პატივს სცემდნენ. სამწუხაროა, რომ ქართველ ხალხს დღესაც უწევს ამისთვის ბრძოლა. ევროპისკენ სწრაფვით ჩვენ ერთად შეგვიძლია ავაშენოთ უფრო აყვავებული და მშვიდობიანი მომავალი ჩვენი ქვეყნისთვის. ჩემთვის და ჩვენთვის, სპორტსმენებისთვის, არაფერია იმაზე მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენი საქმით ერთს ვაბედნიერებთ და ვაერთიანებთ. ამის უდიდესი მაგალითი ცოტა ხნის წინ დინამო არენაზე ვიხილეთ. სამწუხაროა, როდესაც რამდენიმე ნაწილად გახლეჩილ დანაწევრებულ ერთს ვხედავ. ძალიან მწყდება გული, რომ ამის აღმოსაფხვრელად ბევრის არაფრის გაკეთება შემიძლია, გარდა იმისა, რომ ვიმედოვნო, როგორც ჩვენი საქმით, ისე სიტყვით გავერთიანდებით და ყველანი ერთად არავის გამოკლებით წინ ერთად ევროპისკენ. Minda გამოვეხმაუროთ ჩვენს სამშობლოში მიმდინარე დღევანდელ მოვლენებს და დავაფიქსიროთ ჩემი აზრი. Საქართველო არის, უნდა იყოს ევროპული ოჯახისა და ცივილიზაციის სრულფასოვანი წევრი.